Telekompania Imedi 15 მარტს 16 წლის გახდა. Მოდით შიგნით შევიდეთ და გავარკვიოთ თუ რას ნიშნავს ეს ტელევიზია მისი თანამშრომლების. Follow Boost. Ავიდეთ ახლა პირველ რიგში მიულოცოთ ქრონიკას. ქრონიკა სატკეთდება ახალი ამბები. Შორი, რას ნიშნავს შენთვის ტელეკომპანია იმედი? იმედი ჩემი ცხოვრება, ყოველდღიური ცხოვრება. ეს ერთი დიდი ოჯახი, პროფესიონალების გუნდი და რა ვიცი, მთელი გულით ვულოცავ ყველას. ჩემი ცხოვრების ნამდვილად განუყოფელი და ერთ-ერთი ყველაზე დადებითი მოვლენა იმედი. გამარჯობა. გილოცავთ ტელეკომპანია იმედის დაბადების დღეს. აი ეს თქვენ. რას ნიშნავს თქვენთვის ტელეკომპანია იმედი? ჩემს საქმეს, ჩემს პროფესიას. ფაქტურად ჩემ ცხოვრებას. მოცდილებას ძალიან კარგ ჯგუფს სამშაოს. ნიშნავს ადგილს, სადაც ყოველდღიურად მიხარია მოსვლა და ვაკეთებ ჩემ საყვარელ საქმეს, რომელსაც ყოველთვის ვასწავლებთ. იმდენ დროს ვატარებთ აქ, რომ ეს ჩვენი მეორე ოჯახია და შესაბამისად ჩვენი დაბადების დღესა, ანუ ხვალ. გილოცავთ იმედის დაბადების დღეს ეს ბუშტი თქვენ. მე დავიბადე იმედთან ერთად. იმედმა მომიტანა ხალხის სიყვარული. დიდი რეიტინგი. წავედით საეთეროში. გამარჯობა, გილოცავთ იმედის დაბადებას. ჩემთვის პირადა, ჩემი ცხოვრების ნაწილი, გიშდები ჩემს პროფესიაზე. პირველ რიგში არის ძალიან დიდი ოჯახი და მე საქმე, რომელიც ძალიან მიყვარს და იმედი მომეტნიერებს. ჩემთვის პირველ რიგში ბადრი პატარკაციშვილს ნიშნავს, ბადრის ოჯახს და ახალგაზრდობას ნიშნავს ამ იმედებს. ჩემთვის არის მეორე სახლი და ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი. აქ უკვე 16 წელია. ტელეკომპანია იმედი ჩემს მეორე სახლია რეალურად. მიყვარს და მინდა რომ დიდხანს სიმცემდეს ეკრანებზე ჩემი პატარა ლოგო.